პარლამენტმა დაჩქარებული წესით განიხილა და 85 ხმით 10-ის წინააღმდეგ მხარი დაუჭირა ზოგადი განათლების და 86 ხმით 10-ის წინააღმდეგ უმაღლესი განათლების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს. უმაღლესი განათლების შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები მოიცავს ორი სახელმწიფო უნივერსიტეტის, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის გაერთიანებას, რომლის ფარგლებში ერთ-ერთი მთავარი სიახლე სახელმწიფოს მიერ დაფუძნებული უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების რეორგანიზაციას უკავშირდება. დღეს ტექნიკური უნივერსიტეტის ადმინისტრაციულ კორპუსთან შეიკრიბნენ ის ადამიანები, ვისაც უნივერსიტეტის გადარჩენა სურს და ეწინააღმდეგებიან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის და ტექნიკური უნივერსიტეტის გაერთიანებას. საკითხთან დაკავშირებით გაკეთდა განცხადებები. განათლების სამინისტრომ ჩვენ გვითხრა, რომ ჩაატარა ძალიან ღრმა კვლევა. ოღონდ ეს კვლევა ჩვენ არ გაგვაცნეს, რომ ჩვენ სიღრმისეულად გავეცნოთ მათ ღრმა კვლევებს. ამიტომ ჩვენ თვითონ მოვიკვლიეთ ინფორმაცია. გასული 35 წლის განმავლობაში ევროკავშირში გაერთიანდა მხოლოდ 155 უმაღლესი სასწავლებელი და ერთის გარდა ყველა შემთხვევა ეს იყო უფრო პატარა რეგიონალურ ქალაქში არსებული უნივერსიტეტის ან ინსტიტუტის მიერთება უფრო დიდ ქალაქში არსებულ ინსტიტუტთან ფულის უკმარისობის გამო. არც ერთი სხვა შემთხვევა არ ყოფილა. მხოლოდ ერთი შემთხვევა იყო საფრანგეთში, როდესაც სამეცნიერო ტექნიკური ბაზის გამო გაერთიანდა სამი ინსტიტუტი. ამერიკის შეერთებულ შტატებში ბოლო 35 წლის განმავლობაში გაერთიანდა მხოლოდ 180 ინსტიტუტი და 180-ვე შემთხვევა იყო პატარა ქალაქში არსებული ინსტიტუტის მიერთება დიდ ქალაქთან ფულის უკმარისობის გამო. იაპონიაში 35 წლის განმავლობაში გაერთიანდა მხოლოდ 35 ინსტიტუტი და უკლებლივ ყველა შემთხვევა დაკავშირებული იყო პატარა ქალაქში არსებული უმაღლესის მიერთება დიდ ქალაქთან იქ სხვა მიზეზია შობადობის შემცირების გამო, ანუ ვერ აკმაყოფილებენ ადამიანებით ინსტიტუტს. ამგვარად, მსოფლიოში მხოლოდ ერთადერთი შემთხვევა, როცა გაერთიანება მოხდა სამეცნიერო ტექნიკური ბაზის გამო საფრანგეთში 35 წლის განმავლობაში. ტექნიკური უნივერსიტეტი, ფაკულტეტები ეს არის სპეციალიზებული თავისი გამოცდილებით, თავისი მართვის ტექნოლოგიით განსხვავებული ფაკულტეტებით ესეუსგან. ამ შემთხვევაში გაერთიანება სინამდვილეში არ ატარებს არავითარი ცოდნის ამაღლების ფუნქციას. ცოდნის ამაღლება ხდება მხოლოდ მაშინ, როცა სტუდენტები ერთვებიან პარალელურად რეალურ სამეცნიერო კვლევით სამუშაოებში და სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტების განვითარებას ეს ხელისუფლება არ ეწევა. აქ არის სამი მიზეზი. პირველი მიზეზი არის მარტივი შენობების გაყიდვა, მაგრამ ეს არაა ყველაზე დიდი უბედურება. ყველაზე დიდი უბედურება არის ის, რომ ამ ხელისუფლებას არ სურს, რომ რაც შეიძლება ბევრი ახალგაზრდა იყოს განათლებული. პირიქით, ამათ სურს, რომ მხოლოდ ამეთი ახლო ნათესავები იყვნენ განათლებულები, ამიტომ უნდათ უფასო განათლება მათთვის. დანარჩენი სტუდენტები უნდათ გაუნათლებელი, ნარკომანები, რატო? რომ დიდი ხანი იყვნენ ხელისუფლების. სხვა არავითარი მიზეზები აქ არ არის. ზუსტად ეს არის, რაც ჩვენ ვთქვით. მე გაოცებული ვარ, რომ დაიწყეს რეფორმა ისე, რომ პროფესიულ წრეებში არ მოხდა განხილვა. მაგის შემდეგ მიღებული იქნა კანონ პროექტში ცვლილებები, 24 საათში იქნა მიღებული. რაღაც ერთი დღე დაუთმეს და შემდეგ მეორე დღეს, ნახევარი დღე დაუთმეს და მეორე დღეს უკვე მიიღეს კანონ პროექტი. დაჩქარებული წესი გაგვიგია, მაგრამ 24 საათში არ ხდება ისეთი კანონ პროექტის განხილვა, რომელიც ასევე არ შეუშვეს გასაიდუმლოებული ქონდათ ამხელა უნივერსიტეტებს აუქმებენ და არ არსებობს დასკვნა რის საფუძველზე უერთებს ერთმანეთს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს და საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს. ცალ-ცალკე უნდა იდოს დასკვნები და შემდეგ გაერთიანება რამაც გამოიწვია, მაგაზე უნდა იყოს დასკვნა. მე წინამდეგი ვარ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის შეერთების ივანე ჭავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტთან, მაგრამ უმთავრესი დღასაც არაკეთებს რექტორატი საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტისა არის ის, რომ არ ეწევა სამართლებრივ ბრძოლას
იქნება ამ შეერთების წინააღმდეგ. საჭიროა სამართლებრივი ბრძოლა, საჭიროა სარჩელის შეტანა სასამართლოში, რადგანაც ეს არის უკანონო გადაწყვეტილება გარკვეული სამთავრობო გუნდისა, რომელიც არის 4 წლით არჩეული და 104 წლის უნივერსიტეტს აუქმებს 4 წლით არჩეული ხელისუფლება. ეს არის აბსოლუტურად გაუაზრებელი, ჟარგონით ვიტყვი, თათარიახნად მომზადებული გადაწყვეტილება, რომელიც ვიღაცების ხელთავში მოიხარშა და უფრო მეტიც, არათუ მოიხარშა, ვიღაცების შეკვეთა მგონია ეს. არავითარ შემთხვევაში ქართულმა საზოგადოებამ, განსაკუთრებით საინჟინრო საზოგადოებამ ეს არ უნდა დაუშვას. აქ ებრძვიან ისტორიას, აქ ებრძვიან ბრენდს, აქ არ უნდათ რომ ეს არსებობდეს ამ ქვეყანაში. პრაქტიკულად საქართველოს საინჟინრო აი ამ მექას გაუქმებით, მე პირდაპირ ხას უსვამს, ეს არის გაუქმება პრაქტიკულად, იმიტომ რომ დასაბუთებული იქ არაფერი არ ჩანს. რას მოიტანს ეს შეერთება? 2025 წელს საქართველოში ადამიანის უფლებების მდგომარეობა მკვეთრად გაუარეს და წერს საერთაშორისო უფლებადაცვითი ორგანიზაცია Human Rights Watch-ი 2026 წლის 3 თებერვალს გამოქვეყნებულ ანგარიშში. მსოფლიოს ანგარიში 2026-ის თანახმად ქართულმა ოცნებამ შემოიღო ფართომასშტაბიანი კანონები, რომლებიც მიზნად ისახავდა სამოქალაქო საზოგადოების დამოუკიდებელი მედიისა და მშვიდობიანი პროტესტის წინააღმდეგ ბრძოლას. ანგარიში ციტირებს უფლებადამცველ ჯგუფებს, რომ მიღებული ზომები წარმოადგენს განსხვავებული აზრის ჩახშობის კოორდინირებულ მცდელობას. აღნიშნულია, რომ რეპრესიებმა ასევე გააღრმავა საქართველოს პოლიტიკური იზოლაცია ევროკავშირისგან. აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა და სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ ფაშინიანმა ტრამპის მარშრუტის პროექტი და დაკავშირებადობის სხვა პროექტების განხორციელება განიხილეს. აზერბაიჯანული მედიის ცნობით ორი ქვეყნის ლიდერი ასევე მიესალმება სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების ორმხრივ ვიზიტებს და შეთანხმდნენ ნდობის აღდგენის ზომების გაფართოების აუცილებლობაზე. ალიევმა და ფაშინიანმა აღნიშნეს, რომ ორივე ქვეყნის საზოგადოებებმა რეალურ ცხოვრებაში იხილეს მშვიდობის სარგებელი. მათ კმაყოფილება გამოთქვეს ორმხრივი ვაჭრობის აღდგენისა და აზერბაიჯანიდან სომხეთში ნავთობპროდუქტების ექსპორტის გამო, ასევე მესამე ქვეყნიდან მარცვლეულისა და სხვა საქონლის აზერბაიჯანის ტერიტორიის გავლით სომხეთში ტრანზიტთან დაკავშირებით. მხარეები შეთანხმდნენ, რომ გააგრძელებენ ორმხრივი სავაჭრო და ეკონომიკური თანამშრომლობის გაფართოების შესაძლებლობების შესწავლას. ევროპამ და ფინეთმა უნდა აღიარონ, რომ შეერთებული შტატები იცვლება და ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის იდეოლოგია, რომელიც მის საგარეო პოლიტიკას უდევს საფუძვლად, ამის შესახებ ფინეთის პრეზიდენტი ალექსანდრ სტუბია ცხადებს. მისი თქმით, ნატოს ევროპელი წევრები, მათ შორის ფინეთი, ბოლო კვირების განმავლობაში თავიანთი საგარეო პოლიტიკური სტრატეგიების გადახედვაში არიან, მას შემდეგ, რაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა გრენლანდიის გამო იანვარში ევროპელ მოკავშირეებთან ურთიერთობები დაძაბა.